არის ესეთი ერთი ეპიზოდი, რომელიც მარგოს სახარებაში შეიძლება დაკითხული გაქვთ, იცოდეთ, რომ მაცხოვარი მოწაფეთან იყო გაჩერებული და რაღაც ასწავლიდა მათ. ანდორს მოვიდნენ ნამდვილოსნები იქ გარემოდან და მოიყვეს პატარა ბავშვები. უნდა თუ უფათან მიეყანათ. მოციქული აჩერდნენ, ნუ რატო აქ ახალ ღვთისმეტყველებაზე საუბარი, ფაქტო ისტორიაზე და ბავშვებს რა უნდა ეხლა, რას გაიგებენ ბავშვებიო. უფალი განურისა მათ დავთად, ათევე ყმათ ამათ მოშლა ჩემდა, თვისათ არ სასოფელი ღვთისა. და მიიღო ეს ბავშვები, ჩაიგდა გულში, მოეფერა, დალოცა და გაუშავყა, მიამბორა და გაუშავყა, ანუ მადლი მისცა. პატარა ბავშვებისა აღზრდელი არის ღვთის მადლი. და ის გონება, ლოგიკური აზროვნება, რომ ჩვენ დიდებს გავგაჩნია, შევიზინეთ ზრდის პროცესში, იმათ ჯერ არა აქვთ. ისინი სხვანაირად ხედავენ, არ იქონ და რეაგირებს სხვანაირად. ამიტომ მშობელს რომელსაც უნდა რომ ბავშვი ცოტა ეკლესიაში მოიყვანოს, სახლში უნდა ხედავდეს ხალხს, სათლის ანთებას, რომ მშობლებსაც ლოცულობს, სიწყნარე უნდა იყოს, ანუ კულტურა სარწმუნოების ცხოვრებისა, აი საწყისები, ანბანი, ბავშვმა ოჯახში უნდა ისწავლოს. თუ ოჯახში ეს არა, ვერც ლოცვას ხედავს, ლოცვას, ვერც ხალხს, ვერც სათლის ანთებულს, ვერც ის, რომ ლოცვას თავისი დრო აქვს და ადგილი, ხადია, რომ ის ტადარი მისთვის ესაა დიდი სივრცე, სადაც თავის მთელ ერბინოს, იწილოს, იკილოს და უყვარს ბავშვებს უყვარს ხოლმე თავის ხმის გაგონება. გასაგებია, ეს ბავშვების დამახასიათებელია. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ მათ ისინი განსხვავებას ვერ ხედავენ გარე სივრცეს და ტადარს. ტადარი მათთვის არის ჩვეულებრივი სამგანზომ სივრცე არის. სახურება აქვს მათთვის, რათა გაუგებარია. ცხადია, რომ ეს არის უდიდესი ღვთისმეტყველება. საღვთო ისტორიაში განცხადებული ჭეშმარიტება ღვთისა. და მან შეიძლება მადლი მიიღოს, როგორ მიიღებს? თუ მშვიდა წყნარად მოვა და ეზიარება. და თუ დარბის, გაოფლები, ძივის გივის, ის მადლის მიღები არ არის. მეტომ მშობელსაც არ ესმის, მაშინ ისთვის მოიყვანა ბავშვი? თუ სირბილი უნდა ამხედა ეზოა, ირბინოს ბავშვმა. თუ მადლი უნდა რომ ბავშვმა მიიღოს, მაშინ ეს კულტურა ოჯახიდან უნდა დაიწყოს. და აი ეხლა მე ხედავ ის ბავშვები ახალ არ არიან, უმრავლესობა სამწუხაროდ დავიდნენ. და თუ მარტო საზეოდ მოყავთ, მაშინ უნდა ვფიქრეთ, ბავშვი არ არის პასუხი ამ შემთხვევაში, პასუხი მშობელი. თუ ამის მოიყვანე, მაშინ მომზადებული ხომ უნდა იყოს ბავშვი? ან ბრძანების კილტი უნდა ელაპარაკო ბავშვს, ბავშვს მაგალითი უნდა მისცე და მშობელს მიბაძოს. თუ სახლში მშობელი არ ლოცულობს, ტადარში რატო ილოცეს ის ბავშვი? თუ სახლში სახატი არა, აქ მისი სახატი რა არაფერი. თუ სახლში ლოცვის ხმა, სიტყვა არ ესმის, მისი საგალობა რა კონცერტია უბრალოდ რა ვერ ხდება. მე ვარ დარწმუნებული, რომ ოპერის თეატრში თუ კინოთეატრში ასე ბავშვს არავინ არ ანიბურებს, რომ იყვიოს, ირბინოს, იწილოს. მშობელს იქ შეიძლება მისცემ და გაიყვანე, გადი ახლა. და არც დაიყვანს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ბავშვი ვერ აღიქოს ამას ხელში. იმას მულტფილმი ჭირდება. ანუ ასეთი შესაბამისობა უნდა გავითვალისწინოთ. რადგან სიბრძე და სიყვარული მშობელმა თავის შვილის მიმართ უნდა ამით გამოხატოს. თუ უნდა რომ უფათან მოიყვანოს და თუ უფრო თვითონ უნდა მოვიდეს და შვილი სად იქნება რა ინტერესებს, მაშინ ნათესავს დაუტოვოს სახლში და ისე მოვიდეს. Ну, ეს რა თქვა, აღზრდობით საქმე. მე მინდა გითხრათ არამეს, რომ აი რაზე გვაქვს ჩვენ პრობლემა. დღეს თქვენ მოისმინეთ იყო ორი სახარი, მაგრამ მხოლოდ ერთ წეში ვარ ჩვენ ფეხურად დღებას. თარი ნაწილი იმ საუბრისა, მაცხოვრისა ნიკოდიმოსთან. ნიკოდიმოსი გვიან ღამე მოვიდა მაცხოვართან, იყო სინედრიონის წევრი და ერიდებოდა, რომ დღისით არ დაენახათ, რომ ის მაცხოვრთან მოვიდა. იმიტომ რომ ეჭის თვალთ უყურებდნენ, ეს ვინ არის ქადაგებელი, ახალი გამოჩნდა, აგერ ტადრიდან გამოდევნა ეს საქონელი, ვინც ფულ ჟამხრულა და მხურდაელები ყემად მაგიდები დაუშხია, სავაჭრო ადგილი არ არისო, ეს ღვთის სახლიაო, საღვთო სალოცავა ეწოდება მას და თქვენ ქვა აზაქთა ქმენითო.
აი ეს ყველაფერი დაინახეს და ამიტომ ვიგო ვინ არის რა უფლებით აკეთებს ამას და სინედრიონში ამაზე ფჯობა მიდის ეტო ნიკოდიმოს სხვა რამე აინტერესებს რა სასწავლი შენ იმიტომ ხედავ რომ სასწავლო სახდეს და მოვიდა რისის გასარკვევად ცხონების საკითხი აინტერესებს აწუხებს რა არის საჭირო ცხონებისთვის და უფალი უბნება რომ თუ მეორეთ არ დაიბადებო ადამიანი ვერ შევ საშუფელშიო რა შეიძლება მეორეთ არ დაიბადებო რა ისე რომ დედის სიახლში დაბრუნდება დედას გარდაცვლილს აწავიდეს როგორ დაიბადოს აი როგორი პრიმიტიული სწორხაზოვანი აზროვნება ჰქონდათ მაშინ იმ მოძღვრებს ვინც გადატუდილ მიდგებულობდა რომ სამართალი უნდა გაშვოს ეკლესია წარმოიდგინეთ უფლებია შენ მოძღვარი ხარ ეს არიციო ვინც წყლისაგან და შულისაგან არიშვება ვერ შევ საშუალოში ანუ ხორცილი არის შობა და არის სულიერი შობა ადამიანისა სულიერ თუ არიშვება ის ვერ შევ საშუალოში ინდარჩიო ხორცილი მიწა მიწად მიიქცევა და შული კი დაუბრუნდება ღმერთს მაგრამ შული უმეც არის ღვთის საშუფევლისა ანუ უმეც არის აღმოჩენა რა დღეში იქნება დაიტანჯება არ მოდგინე ხლა ადამიანმა არის ის აი მათემატიკა და მათეოს უმაღლეს სასწავლებელში სადაც ყველა ეს უმაღლეს და არის რატო არის აქ იტანჯება არაფერი არ ისმის აი ესეთ გომარებაში უმეცობა ღვთისწინაშე და მაცხოვარი დაჟდეს მე როგორც მოსემო უდაბნოში გველი აღამაღლაო ისე აღამაღლო ძეს კაცისასო ეს გველი უდაბნოში რა იყო იქ უხსენებლები დაერივნენ ისრაელთან ბანაკს კბედნენ შხამიანები და გველი იკვდებოდა და უფალმა უთხრა მოსესო აღმართე ძელიო და მასზე სპილენძისგან გამოჭილი გველი და ვინცო შეხედავს მას რწმენითო ის გადარჩება კბენისაგანო არ მოგდებაო ისო და უფალი უბნება რომ ეს იყო სიმბოლო თქვენთვის რომ ის გველი იყო ნიტონის სპილენძის იყო აღმართული მაგრამ ვინც რწმენით შეხედავს რომ მასია გადარჩენა იმას კბენა არ დაუპავდა ასე აღამაღლებენ ძესა კაცისასა ვინც რწმენით მას დაინახავს გა ისხონდებაო ანუ ჯვარცმული ქრისტესად მირწმენა ვისაც ექნება ის გადარჩება ანუ ღვთისშემეცნების უმაღლესი წვერვალი ეს და რას განუმარტავს რომ შენ ხო იცი რომ პირველისას თური რა იყო გველისა იმ ეშმაკის რომ თუ მიიღებთო აი ამ ნაყოფს ისჯავთო გახდებით ყველაფერს ცოდნე ღმერთივითო და ღმერთო შულშო თქვენიო რომ თქვენ ეზე გახდებითო ნუ ათავის შული და ამბროლა ღმერთს ადამიანმა ეს სიტყვა მაცდურისა შეიწყნა რა ამიტომ მას ტოლვა ზეცისკენ აქვს მაგრამ თვითნებურად არა ღვთის მიერ ამიტომ მაცხოვრი დაზეს რომ არავინ აშულა ზეცად გარნა იმისა ვინც ზეთიდან გარდამოვიდაო ანუ ძე კაცისა რომ გარდამ ზეცნა და იმან გზა ზეცნა ქვეყანამდე და ქვეყნა ზეცამდე გაიარა თუ მხოლოდ მას შეული აღამაღლოს კაცობრივი ბუნება უფალმა აღამაღლა ზეცად და მარჯვით მამისთან დაჯდა და ამას აი ამ საიდუმლოს შეუბნება სწორედ ამ ნიკოდიმოს ამას უხსნის რომ სულიერი შობა ამას ნიშნავს რომ ირწმუნო ქრისტე ჯვარცმული რადგან მოციქული პავლე ამბობს რომ დამჯობინე ყოფილი არაფრის ცოდნე გარდა ერთად ქრისტესა და ისი ჯვარცმულისაო რომ ჯვარი ქრისტესი ძალა და სიბნე ღვთისა ჩვენთვისო ეხა ჯვართა მაღლების დღესაც ვარ მოახლოვდა და ამიტომ კვირა დღეს აი ეს ადგილი აი იყო დაკითხული რომ ჩვენ მოემზადოთ ამ დღესასწაულისათვის რომ რწმენით მივიახლოთ და ვიცოდეთ რომ ადამიანი
დაცული ბუნება გამოხსილია ქრისტეს ჯვარცმით. ამის გარდა მოვიდა უფალი ზეთიან ქვეყანაზე, რომ იტვირთო შენი ცოდები და მიუტევოს ყველას. ამიტომ როდეს ჯვარსაცავენ, მან თქვა: მამო, მიუტევით, არ იცი არა საკეთებენო. Да შემდეგ გამოხატა სიყვარული ამ სოფლისათვის დედის მიმართ, თავის მოწაფის მიმართ, ავაზაკის მიმართ და ყველა გარშემოყოფთა მიმართ. Ада აი ეს რო ღვთის ძალი და მადლი, მისი სიყვარული, მისი ნათელი და მისი ძალა მიტევებისა ცოდვათა გაცხადა ჯვარზე. Ამით არის თვითფასი ჩვენთვის ჯვარი და ძალა და სიბნე ღვთისა და ვისაც უნდა ამაღლება ზეცამდე, მხოლოდ ქრისტეს გზით შეიძლება ამაღლდეს დარქვის გარეშე და ქრისტეს გზა გადის გოლგოთაზე, ჯვარზე. მანამდე კეთილ საქმეები, იქ საქმეების წინ დევნა და ცილის წამება და განსასწრებელი და თუ ამას დაითვის ამ ჯვარს იტვირთ თავს, მიბაძავს ქრისტეს ჯვარის თვითველი იქნება მისეთ, ის ამაღლდება ზეცად. აი ამაზეა დღეს დევანდელი საუბარი. Да, ხადია ჩვენ ბავშვებს ამას ესე ვერ აუხსნით. Ай, вот თქვენ გესაუბრებით, ასე ვერ აუხსნით. Потом ბავშვებს მომზადება ჭირდება და მშობლებს მეტი ყურადღება, მეტი სიყვარული თავის შვილებისათვის, თუ ზრუნავი მათი ცხოვრებისათვის. Ваша кураж. Мы это дагутан, дагутхот, понял?